Hi guys! Robert, make a breath. We're talking about the YouTube accent. Ჩემი დილიდან მუშაობენ დილის 7 საათიდან. Მე ახლა გავუყვიდა ესენი დილის 7 საათი. ესეთი უჰაულის მანქანა ვიქირავე. ჯი ვენი. აი ახლა ამით უნდა გადავიტანოთ. მთელი ჩვენი ნივთები ავეჯი. აი ასე ყველაფერი აქ არის. აი ესე ვაბარგებთ. მეორე დღე გუშინ გადმოვაბარგეთ ყველაფერი ახალ სახლში, თუმცა ჯერ სახლს არ გაჩვენებთ, რომ საშინელება ხდება, ისეთი არეულობა არის. ამზადეთ და უნდა წავიდეთ IKEA-ში, უნდა ვიყიდოთ ავეჯი, სხვადასხვა სახლისთვის სხვადასხვა ნივთები და მოკლედ ძალიან მიხარია, ძალიან მიყვარს ეს მაღაზია IKEA, იქ რომ მეტყვი ხოლმე, ნივთებით ვიმოხტები, მიყვარს ძალიან ავეჯის დათვალიერება და ახალი, განსაკუთრებით რომ ცოტა ვიყიდოთ რაღაცები, ძალიან მიყვარს და მოკლედ წავედით ახლა. მეტყვით IKEA-ში და აი ახ აქნა გავჩერდა, ცოტა გავჩერდა თავა პარკინგი. გუაი. ხარეცად პარკინგს და ფოკასკეს მოვიჭი რო ხებარდა იცი. ველო პარკები ვარ თო მაგაში რო და იცი. აი სასკა გამოიღე მომენტ სასკა. აუ მე ჩავდგეთ. ეხლა კეთ საიდან იწება. დაწუბული ხარ უნდა შევიდეთ. მოკა. რედიკა.
აი ნალა წინ მივიდა ფრიქში და იმედია მალე შევა. აი ტიტანიკი საკფოფილა გერჩაძერულა. როგორი გემია? გაკეთებული. ვიდით როგორ ციქნა? Что როგორც? О, кисе сашнали нивами. Хочется вот здесь там только без полуфери. А я карикатура, я сам ставила, тавигот. Алия. А ехла, ведер. А, Алия скет. Хай. Вер Паулов. Хорошо. Трогер на Калиеска. Ай. Это. А, кремот турме. Ай, я тебе. Мне не тебе я. Хорошо, надо дать. Дать или мне? Хача. Хай, вы как так уона в лифте. Так, это хвалец, магида, самперолос, это сканец. Это вот так дивнеби არის, то. А არის ჩვენაერი. ჩვენი მსგავსი დივანი არის ეს. Сопарელი ოთახებია. Покетებული. Ეს რაღაცაა, პირდაპირ კომოცხობილი ესენია, ოთახები და ეს მე მოდება ნა ისინი. აი ნახე როგორ არის ყველაფერი. უკა რომელი მოგწონს შენდე? წავა. აი ეს ერთი coffee table. ჩვენი მისაღები ოთახის მეგონი კარგი იქნება. აი ეს არის ეზოს. აი რა ლამაზია. შემოწ შუქები. ამან თავისი ადგილი იყო. დაჭიქდე. ეი დიდი. აი. დაჭიქ. აი შეა. ამერე. საყვარელია. მაგი დამოგვეწონა და მაინც რა დიდი ფასი არის. ფასი არის ამ მოზებნო ფასი. არა, ეხა დაიწყო სამზარეულოები. ნახეთ როგორ არის სახლი, ვით არის მოწყობილი. ძალიან მოწყობილი. შედი იცხოვრე რა. კეთრად განმიყარს ძალიან თეთრი ფერი, ცდილობთ რომ სახლში ყოველთვის იყოს თეთრი და გეაფერებში რა. სამზარეულოს მაგიდაც გვინდა თეთრი ფერი. მიდი ვნახოთ მაგიდებში. ნახოთ. სანმე გააჩერე ხატი. ყოიყანეს. სადა გუკარგა ელენა. ეი და ტელეფონი. მიო. ეკო. თამეს ხარ იდებს. აბა ჩაი რა ვიცი მოგაჩერე. დაბჭა. მომე. ოვედით საძინებელში. იქეთ აი აქიდან გადიხარ. ასე არის აბაზანა, პირდაპირ მოწყობილი. ყველაფერი. აი. ამანი პოვა თავისი გასართობი, ახლა ვეღარც დავუყვანთ აქედან. არა და ვიყოლა. ცოტა ცოტველი ფრიკია. ცოტა გასასწორებელი. მინდა გაწდეს. ეს ჩემი აბაზანა. არა, ვალიცე.
ლუკამა ციპოვა თავისი ოთახი. აი ეს ყოველი ბავშვის ოთახებია უკვე გამზადებული. სამეცადინა. რაც გოგო მოყოლება, ისეთი ოთახი უნდა მოვუწყო. აი ეს ბავშვის სათამაშოები. ეგ რა? რა არის ეგ? ლუკა, ნახე ვინ არის? ნახე? სიმბა! სიმბა და ხულეკონა, სიმბეთია. ხა, ხუტა. სიმბა. აი მე. პატარების სამზარეულო. მერე დაიძინა. წავიდეთ ჩვენ დაიძინებ შენ რა. აი. და თელავა სახლის და ეხა მოდით აი ეს არის საწყობი. ისეთი დიდი საწყობია და ეხა ნავიღოთ ჩვენით ეს საწყობიდან. რებით მოგვეწონა კოდების მიხედვით. ლუკა შენ რა გიჭირავს ხოლმე? ნაკინი რა გამოვიდა? ნაკინი რა გამ როგორ გააკეთა ნაკინი? აი ხონა, თორდოკი რა გამოვა? როგორ? აკონდა თორდოკი რა გამოვა? კარგი, რა მაგარია, გავაკეთოთ? აი რა ხალხსა წყობია ნახეთ. და დანომრილია. დანომრილია სხვადასხვა ნომრებად და ხონა მოძებნათ ჩვენი ნომრები. 35. ესეთი coffee table გადაწყვეტეთ და ეს არის 9 და 12. ჩვენო, ახლა ვარ 19-ში. ლუკა, წამო, ლუკა. წამო. და 12 გვინდა ახლა. არის 19 და აი 13. ბინ. აუ. აღარანი, აი ხონა იყოს აი. მაგრამ ჩვენ ერთეული ქეთი არ იყო და სხვა ვარიანტი გვაქვს, აი ესეთი საიძე ნახეთ. სერი. ესე წაია. ხან სერდი მას მოხდება. ნუ ვიდიკო. აი მე მაგითაც არ არის. აი სერიელია ეს. 27 და ხა სკამები მაინც ავიღეთ. მე მგონი ერთ სკამები არ არის. მერე აი კეშ ხარ წავიდეთ. მეორე აი კეშ. სადამ აი ესე დავრჩით მაგიდის და სკამების გარეშე ერთ სკამი ერთ მაგიდები და სავარაუდოდ ონლაინზე უნდა შევყვეთოთ არ ვიცი. ას ხაი კეში უნდა დახოთ და მარტო coffee table-ი კიდე და რაღაცა ჭურჭელი. აჰა, მოდი ეს ახალი. აი სულ ესე არის და ეს ჩვენი ნაკეთები. მოედით მოკლეთ. ფაქტიურად მაგიდის და სკამების გარეშე დავრჩით. მაგრამ ეხლა რომ მე მოსწრა, აქვე არის. უკა, არენას კამერა და აი ესეთი. აი ესეთი რაღაც უნდა გააკეთოს ნაყინები, ხო? ნაყინები უნდა გააკეთოს ლუკამ და ეხლა სხვა მაღაზიაში არის, ხო? ეხლა სხვა მაღაზიაში უნდა წავიდეთ, იქაც ნახავთ რაღაცებს და მე წავალ სახლში. მომე ჩავდო, ხო? შევინახოთ, ხო, რომ გააკეთო ნაყინები. მოედით მეგობრებო სახლში.
ძალიან გაჩილობდა და დავიდა ბჭამე საჭმელი ხამეთანიკამ ლუკას ძინავს და ვისვენებთ და მოკლედ ეს გამოვიდა რომ ვერც მაგით დავეკიდეთ ვერც კამები და ის კოფი ტეიბლ რაც ვიყიდეთ ისიც არასდროს ვიყიდეთ ანუ ზომა ძალიან პატარა მოგვიურთი არსად გასაშვებია არსად გასაშვებები არ ვართ მოკლედ ასე რომ კიდევ ერთ წასასვლელები IKEA-ში ეხლა ონლაინზე ეძებს ნიკა რაღაცებს კი ონლაინზე შევკეთოთ და ისე ავაფიქებთ მაღაზიაში ან დელივერი გავაკეთოთ და რა დავრჩით ყველანაირი აღჭის გარეშე ისე ხო ჯერ ბინას არ გაჩვენებთ კარგად დავალაგებთ და გავალამაზებთ მე გავაკეთე პოციებად სახლის ტურს ასე რომ stay tuned და ძალიან მალე იქნება ეს ვიდეო ცალუცილებლად, რომელსაც ხოლმე შეიძლება დიდი ხანია. დიდი ხანია. ნამთხოვდით, რომ გადავიდა სახლის ტური და მეც ვიცდი, რომ დროდის გადავიდოდით ახალ სახლში. რომელი საათია? მეა უკვე 25-ში დაგიცინოთ კიდეც. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო, თუ მოგეწონათ აუცილებლად და ლაიქეთ, და გავიწყდეთ. ხო, ახის გამოწერა ცალკე გავიწყდეთ და ეს სტანდარტული ფრაზები სულ ავიწყდება. მოკლედ, მიყვარხართ ძალიან კოცნით და არ დაგავიწყდეთ ამის გამოწერა. კარგად.